Und gestern haben wir mit drehen das Video schön geschrieben. Damals gab es etwas, aber jetzt in den Telekurs kann man so schön abitinabitsch gearbeitet, da alles dauernd taubt. Pirol Rikshi gawaketot tamashis samqaro. Anu chuen gwakragas resursi da wagot tamashis samqaro, romelshits ikneba chueni mtavari personazhi, sva personazhebi da ase shemdeg. Ამისათვის მოდით შემოვიტანოთ სამყაროს რესურსს, რომელიც გვაქვს. ეს არის რაღაც სატესტო რესურსი. ფაილურ სისტემაში ჩავაგდოთ, მოდით გავაკეთოთ ფაილურ სისტემის კლასიფიკაცია. თემატიკის მიხედვით შევქნათ ერთი ფოლდერი სახელად Hero. აქ შევიტანოთ მთავარი პერსონაჟის სპრაიტები და შევქნათ კიდევ მეორე ფოლდერი, დავარქვათ World. Ანუ სამყარო და შევიტანოთ ჩვენი სამყარო. სამყარო sprite sheet. Sprite sheet რატომ? იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ჩვენი სამყარო არის სამყარო sprite sheet შედგება პატარა ნაწილებისგან და როგორც უკვე იცით, sprite sheet-ის დაშლა sprite-ებისგან ჩვენ ზუსტად ახლა ამას გავაკეთებთ. ესე იგი, ნიშნავთ ჩვენ sprite sheets, ვირჩევთ sprite mode multiple, იმიტომ რომ unity-ს უთრათო ეს არის რამდენიმე სპრაიტისგან შემდგარი სურათი და მივცეთ apply. ანუ ჩვენ შევინახოთ ცვლილებები. ესე იგი, ახლა შევდივართ sprite editor-ში და ვაკეთებ slice, რომელიც უკვე კარგად იცით, ახსენით წინა ლექციებში. შევდივართ ზედა მარცხენა მენიუში, ქვემენიუში slice, პარამეტრებს ვშლესტოებ და ვაკეთებ slice. როგორც ხედავთ, unity ძალიან პატარა sprite-ებად დაგვიშალა ეს ჩვენი sprite sheet. შევინახოთ ცვლილებები apply. დავხუროთ sprite editor-ი. ახლა ვნახოთ რა მოხდა. ჩვენი sprite sheet-ი დაიშალა პატარ-პატარა sprite-ებად. მოდით გავაკეთოთ რაიმე სატესტო world-ი, ასე ვთქვათ. დავიწყოთ სამყარო საგან. და რაც თავარია, ჩვენ სამყაროს უნდა დავადოთ collider-ები. იმიტომ რომ players, ანუ მოთამაშეს, მთავარ პერსონაჟს ჰქონდეს სამოძრაო მიწა, ასე ვთქვათ, ground-ი, რადგან იმოძრავებს. ვთქვათ. პირდაპირ გადმოვატრიოთ სცენაზე, ხედავთ რომ არის კომპლექსური შეხება. იმისათვის რომ გავაკეთოთ collider-ის ობიექტის ოპტიმიზაცია, ამისათვის საჭიროა ჩვენ შევქნათ გარკვეული ობიექტების იერარქია. არა ყველა ობიექტს კონდეს collider-ი, არამედ გარკვეული იერარქიაში კონდეს ერთ მშობელ ობიექტს. აი მაგალითად დავაკოპიროთ ობიექტები. სცენაზე იერარქიაში როგორც ხედავთ, გვაქვს 6 ობიექტი. ჩვენ შეგვიძლია 6 ობიექტსა თითო collider-ი დავადოთ, მაგრამ ეს იქნება არა ოპტიმალური. მოდით ჯერ დავამთავროთ აი ამ collider ამ ground-ის აგება. მოდით შევქნათ ერთი ცარიელი game ობიექტი. დავარქოთ მას parent ground, მისი პოზიცია გავანულოთ, ხოლო ყველა ეს ჩვენი შემოტანილი რესურსი შევიტანოთ აი ამ parent ground-ში. ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ გვაქვს ერთი ობიექტი parent ground-ი. გავანულოთ მისი y პოზიციაც. ჩვენ ახლა ხედავთ, რომ გვაქვს ერთი parent ground-ი, რომელიც შეიცავს შვილებს, სხვადასხვა sprite-ებს და ოპტიმალური და ძალიან კარგი იქნება, თუ ჩვენ აი ამ parent ground-ს დავადებთ ერთცალ collider-ს, box collider-ს. Unity ვერ ხვდება ოპტიმალურ collider-ის ფორმას, თუ ობიექტი არ შეიცავს რაიმე სტანდარტულ კომპონენტს, მაგალითად sprite renderer-ს. ეხლა ჩვენ როგორც ხედავთ, parent ground-ს არანაირი კომპონენტი არ ქონდა ტრანსფორმის გარდა და box collider-იც უბრალოდ გააჩინა რაღაც არასტანდარტული და შესაბამისად არ დაამთვია. მოდით ჩვენ გავაკეთოთ აი ამის კორექცია.
შესაბამის გრაუნდის ზომას. თქვენ პროექტში შეგიძლიათ სასურველი ლეველის ინტერფეისი გააკეთოთ. ვიდეოში ახლა სატესტოდ ვაკეთებ. მოდი ერთი გრაუნდით შევქმნათ. მწვანე. ზუსტად იგივენაირად. დავაკოპიროთ. შეგვიძლია და ახლა შემოვიტანოთ დამამთავრებელი ფაილები, ასე ვთქვათ. შევაბრუნოთ. ესე იგი, როგორც ხედავთ, ისე გაჩნდა ეს მრავალი სპრაიტი და როგორც წინა სპრაიტების შემთხვევაში გავიმეორეთ და ჩავსვით ერთ მშობელში, ზუსტად იგივე გავაკეთოთ ამისთვისაც. parent ground or დანარჩენ შემოტანილი sprite parent ground or ჯერ გავანულოთ ან ნებისმიერ პოზიციაზე ავიტანოთ შემდეგ მოვნიშნოთ და შევიტანოთ parent ground or-ში ჩვენ ახლა ვხედავთ რომ parent ground or-ში გვაქვს sprite-ები ჩვენ გვაქვს parent ground-ი parent ground or დავაწყოთ კოლაიდერი ჩვენს parent ground or-ს, რა თქმა უნდა box collider-ი ამასაც. box collider-ი ერთ-ერთი ხშირად გამოყენებადი collider-ია ორგანიზომულებიან თამაშებში, ესეც პლატფორმებში. შევდივართ head component. ჩვენ გვაქვს ორი ობიექტი, რომელიც შეიცავს შვილ ობიექტებს. ეს შვილი ობიექტები არის sprite-ები. შეგვიძლია დიდი ობიექტები დავაკოპიროთ და გადავალაგოთ შესაბამისად სცენაზე ნებისმიერ ადგილას. გავუშვათ თამაში. ჩვენ ნახავთ, რომ გვაქვს სატესტო პლატფორმები ჩვენს სცენაზე თავის კოლაიდერებით. ანუ ჩვენ ახლა გვყავდეს მოთამაშე, შეგვიძლებოდა გვევლო აი ამ კოლაიდერებზე და გამოგვეყენებინა როგორც მიწა. კიდევ ერთხელ ვამბობ, თქვენ შეგიძლიათ სასურველი დიზაინით გააკეთოთ თქვენი ლეველი და შეგიძლიათ ეს სასრული დიზაინი გამოიყენოთ კურსის განმავლობაში. მომავალ შეხვედრამდე, მომავალ ვიდეოში ჩვენ განვიხილავთ prefab ობიექტს.